მიზეზებისთვის. მაგრამ რა წერია ზედებით წინაზრებში საკუნდებადან და საჩერად. შენ ვეზიარები და მე სათანადოდ თუ არ იქცევი, შეიძლება შეპყრობილი გახდე. შეიძლება ფიზიკურად დაბად გახდე, შეიძლება გარდაიცვალო კიდეც. და რატომ დაბარაგობ ამას, იმიტომ რომ როცა ვეკითხები ზოგიერთებს, აი დადი ხარ მოძღვართან, ეზიარები, რას მეუბნებიან, რომ აი ეზიარებიანო, მაგრამ ფიციტყობენო, ცუდად ცხოვრობენო და ამიტომ ზიარება კარგია მაშინ, როცა შენ სურვილი გააქვს იცხოვრო სახარებისეულად, რომ მტერს დრობით არ უპასუხო, პროდებას პროდებით არ უპასუხო და იყო მოყვარე, კეთილი და ამ დროს ვიგებ ადამიანი მაზიარებია და ოჯახში ცუდად ექცევა მეუღლეს. და მაშინ შეიძლება დაისაჯო, მაშინ აზრი არ აქვს ზიარებას და თუ ვცდილობ, რომ იცხოვრო ღვთის გასახარად და ღვთის გაგახარება კიდე როდის ხდება, როცა შენ სხვას იმას ვისაც ხედავ, მით უმეტეს ოჯახის წევრს, ექცევი სიყვარულით.